გამარჯობა, დღეს ხუთშაბათია, პოლიტიკური რუკა ნინო ნებიერიძესთან ერთად პირდაპირ ეთერშია. ჩვენი დღევანდელი გადაცემის პირველი ჩართვის სასაუბრო თემა იქნება საკმაოდ საინტერესო კვლევა, რომელიც ქალთა პოლიტიკური ჩართულობის ბარიერებსა და მათი გადაჭრის გზებზე გააცნობს ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას ჩვენს მაყურებელს და ასევე ნებისმიერ ადამიანს, ვინც გაეცნობა ამ კვლევას. ეს არის საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის მიერ წარმოებული კვლევა USAID-ის მხარდაჭერით და ჩვენ გვაქვს საშუალება ახლა ამ კვლევაში ერთ-ერთი თანამონაწილე, თამუნა ნიკოლეიშვილი, გადაცემაში პირდაპირ ეთერში ვყავდეს და მასთან ერთად ვისაუბროთ რა საკითხებზე გამახვილდა ყურადღება, რატომ გახდა ეს კვლევა აუცილებლად ჩასატარებელი და შედეგების მეშვეობით სამუშაოს სწორად განსაზღვრა იქნება ალბათ ყველაზე პირველ რიგში შესაძლებელი და ამხრივ გაამარტივებს პროცესებს და რა მდგომარეობა 90-იან წლებიდან დღემდე, ესეც ძალიან მაინტერესებს. ეს კვლევა თქვენ, მე ვიცი რომ იქ არის რიგი მაჩვენებლები, რომელიც დღეს გინდათ რომ მაყურებლებს გააცნოთ. როგორ გძანდებით, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ და ამ საინტერესო საკითხზე ჩვენს მაყურებელს გაესაუბრებით. მოგესალმებით ნინო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ეთერს უთმობთ მსგავს თემებს, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია მედიის როლი ქალთა პოლიტიკაში ჩართულობის ბარიერების გადაჭრის დროს. ჩვენ ეს პროექტი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, განვახორციელეთ საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის მხარდაჭერით, უფრო სწორად საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტში არსებული ახალგაზრდა ლიდერთა ჯგუფმა გავაკეთეთ ეს კვლევა. პროექტის მხარდამჭერი გახდათ, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, USAID. და კვლევის აქტუალობიდან გამომდინარე გავაკეთეთ, ავიღეთ, სწორედ ავირჩიეთ აღნიშნული თემა. საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე, ანუ დღეს არ არსებობს მართალია ბევრი ის ბარიერი, რომელიც თქვა 90-იან წლებში ხდებოდათ ქალებს, როდესაც პოლიტიკაში მოდიოდნენ, მაგრამ ძალიან ბევრი ისეთი ბარიერია, რომელიც ჩვენ შეიძლება ბარიერად არ აღვიქვათ, მაგრამ ქალების პოლიტიკაში მოსვლას და გააქტიურებას უშლის ხელს. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ნათლად ჩანს და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც შეიძლება შემოგვედაოს, რომ აი რა ბარიერები შეიძლება ხვდებოდეთ ქალებს პოლიტიკაში ჩართულობისას, აი თვალნათლივ დაინახავს მაგალითად ერთ ნათელ ჭეშმარიტებას, რომ გადაწყვეტილების მიმღებ თანამდებობებზე ქალები საქართველოში ნაკლებად არიან წარმოდგენილები. აი თამარ, როდესაც ასე თანამდებობებზე ნაკლებად ვხედავთ ჩვენ ქალბატონებს, ეს რისი ბრალია? იმის, რომ ქალბატონებმა თავად არ წამოაყენეს თავიანთი კანდიდატურა და ინიციატივა არ გამოიჩინეს, თუ უბრალოდ დაინტერესება არ არის, რომ ქალბატონი იყოს ასეთ პოზიციაზე? აი სწორედ ეგ არის ის ბარიერები, რომელიც ჩვენ გამოვიკვლიეთ და რომელზეც დღეს ვისაუბრებთ. სინამდვილეში ქალებს აქვთ სურვილი, რომ მოვიდნენ აქტიურ პოლიტიკაში და შესაბამისად მიიღონ გადაწყვეტილების მიმღები თანამდებობები. და მათ ხმას ამ დროს ახშობენ როგორ აჩუმებენ? ბევრი პრობლემა არსებობს, რომელიც ქალების ამ თანამდებობებზე წარმოდგენას უშლის ხელს. ესეთი ბარიერები შეიძლება იყოს სტრუქტურული ბარიერები, რომელიც თქვათ შიდა პარტიულ ბარიერებთან არის დაკავშირებული და აი სწორედ კვლევის დროს ნინო, როდესაც ჩვენ გამოვიკვლეთ, 7 საპარლამენტო პარტიის წარმომადგენლებთან ჩავატარეთ ინტერვიუები და რაც გამოიკვეთა იყო ის, რომ ყველაზე მეტად უჭირდათ შიდა პარტიულ ბარიერებზე საუბარი და ამბობდნენ, რომ აი არ არსებობს შიდა პარტიული ბარიერები. ზოგიერთი რესპონდენტი უფრო გათამამდა და უფრო ღიად თქვა, რომ აი როგორც ბარიერად არ აღვიქვა, მაგრამ ვთქვათ არსებობს ესეთი პრობლემა, რომ მამაკაცები იღებენ გადაწყვეტილებებს მაგალითად რეგიონებში საარჩევნო სიების ფორმირებისას, მამაკაცები არიან უფრო აქტიურად ჩართული პარტიულ მენეჯმენტში და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ყველაფერი გამოვლინდა ამ საუბრებიდან გამომდინარე. ასევე მნიშვნელოვანია სოციალურ-კულტურული გარემო, რომელიც გავლენას ახდენს ამ სწორედ ამ ბარიერების ჩამოყალიბებაზე და ეს სოციალურ-კულტურულ გარემოში გულისხმობ ქალების ვალდებულებებს, რომელიც მათ მაგალითად ოჯახის წინაშე აკისრიათ. და როდესაც სამწუხაროდ საქართველოში პოლიტიკური, ესე ვთქვათ, პროცესები ისეა განაწილებული, რომ ხშირად ხდება პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება პარტიებში,
თქვათ არა სამუშაო საათებში ძალიან გვიან, როდესაც ქალები აქტიურად ვერ ახერხებენ უკვე პარტიულ საქმიანობაში ჩართვას. აი ღამის საათებში მაგალითად და ეს აღნიშნავთ კიდევაც ქალებს, ვისაც შვილები ყავთ, აი ჩვენ გვიჭირს მაგალითად ესეთ პარტიულ თათბირებს მაგალითად დავესწროთ და ვრჩებით გარკვეულწილად თამაშ გარეთ. Da აი ეს რაღაცა ძალიან გავრცელებული ფრაზა რომ პოლიტიკა მამაკაცური საქმეა, სწორედ აქედან მოდის რომ აი ეს გადაწყვეტილებებსაც კაცები იღებენ ამ დროს, როდესაც ქალები ნაკლებად ახერხებენ ჩაერთონ ამ პროცესებში. აი თამარ, აუცილებლად უნდა გკითხოთ, თქვენ ხართ ის ადამიანი, ჩემთვის ახლა მოსასმენად ძალიან საინტერესო ეს საკითხი, იმიტომ რომ თქვენ კვლევაში მონაწილეობა თავად მიიღეთ და თქვენ ხართ ქალბატონი, რომელიც პოლიტიკა კაში ჩართვას აპირებდით. არ ვიცი ამწუთას ახლა თქვენ რა გეგმები გაქვთ სამომავლოდ, მაგრამ ანუ ის ადამიანი ხართ, ვინც კვლევაში ძალიან აქტიურად და სწორი პოზიციიდან მიიღებდა მონაწილეობას, რადგან ჰქონდა გარკვეულწილად ასე თუ ისე ნაბიჯები პოლიტიკაში უკვე შედგმული და აქედან გამომდინარე შიდა სამზარეულოსაც ბევრად უფრო უკეთ იცნობდა ვიდრე ვთქვათ სხვა. მაგრამ ერთსაც კითხავთ, აი ის რაც ახსენეთ ღამით გადაწყვეტილებების მიღება, შეხვედრები და ასე შემდეგ, იგივე წინა საარჩევნო პერიოდში, ვინც არის არჩევნების პროცესებში აქტიურად ჩართული, მან ძალიან კარგად იცის, რომ არის თვეები, თვეებით ქალბატონი იქნება თუ მამაკაცი, ამ ეტაპზე აუცილებლად დღე ღამე მუშაობს მუდმივად. თქვენც მუშაობდით თქვენც შვილებთან ერთად ამ დროს და ოჯახი. რამდენად რეალურია ის, რომ თქვათ დავაბრალოთ ქალბატონს, რომ თავი ვერ გაართვა, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრი ქალბატონი მინახავს ასეთ თვეებს, ძალიან უკეთესადაც კი უძლებს და მეტი ენერგიით და ფაქტიურად მთელ გუნდს ენერგიას აძლევს ამ სამუშაო პროცესში, ღამით ღირსით არ აქვს მნიშვნელობა გადაღლის პროცესებში. თქვენ თუ შეგიშალათ ამ ყველაფერმა ხელი მოშალოთ? სიმართლე გითხრათ, როდესაც დოკუმენტზე ვმუშაობდი, მე ინტერვიუების ანალიზის ნაწილში ვიყავი ყველაზე აქტიურად ჩართული, ჩემი პოლიტიკური გამოცდილებაც გარკვეულწილად დამეხმარა, სწორედ დამინახა იმ ქალების პოზიციები, რომლებსაც ინტერვიუს ვართმევდით. მართალი ხარ, დინო, აი ზუსტად სოციალურ კულტურულ ბარიერებთან მივდივართ მაგ შემთხვევაში, რაც თქვენ აღნიშნეთ, იმიტომ რომ მე მქონდა ოჯახის მხრიდან, მიუხედავად იმისა, რომ თავი როდესაც გადავწყვიტე პოლიტიკაში წასვლა, ჩემი ოჯახი არ დარჩენილა აღფრთოვანებული ამ ფაქტით, რადგან საკმაოდ რთულია საქართველოში ქალი ჩაერთოს პოლიტიკაში, მით უმეტეს მე წავედი ოპოზიციურ პარტიაში. და ოპოზიციურ პარტიაში წასვლა სამწუხაროდ საკმაოდ ბევრ დაბრკოლებასთან და ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული, ძალიან ბევრთან, მათ შორის ოჯახის წევრებთან მიმართებაში და ასე შემდეგ. მაგრამ მე მხარი დამიჭირა ჩემო ოჯახმა, აი როგორც იმიტომ რომ შეიძლება ვინმე პირად თუ კარიერულ ცხოვრებაზე აისახოს თქვენი ოპოზიციური პარტიით დაინტერესება. ხო, ალბათ ეს უკვე სხვა სასაუბრო თემა, მაგრამ დიახ, გეთანხმებით, ბევრი შემთხვევა მქონია ასეთი, როდესაც ოპოზიციაში წასულ ქალებს თუ სხვა ქვეყნებში და ანალიზის ირისასაუბრებას იძლევა. ძირითადად ჩვენთან, ეს ახალი დემოკრატიის ქვეყნებში ძალიან ისეთი ნორმად ჩამოყალიბდა სამწუხაროდ, რომ ოჯახის წევრების სამსახურებით, ოჯახის წევრების მდგომარეობით გევაჭრებიან და ძალიან ცუდი პრაქტიკაა და მე იმედი მაქვს, რომ გავიზრდებით წინ წავალთ და ჩვენი ქალების გადაწყვეტილებები ჩვენს მეუღლე ლებზე, ჩვენ შვილებზე, ჩვენ მშობლებზე, ოჯახის წევრების კარიერაზე და სამსახურებზე აღარ იქონიებს გავლენას, როგორც ვთქვათ, ეს ჩემ შემთხვევაში მოხდა. და აი სწორედ ამას გულისხმობ, რომ აი ქალებს ეკონომიკური მხარდაჭერა ძალიან ჭირდებათ ამ დროს, როდესაც პარტიულ საქმიანობას ეწევიან და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მხარდაჭერა ოჯახის მხრიდან მიიღონ. აი ამ მხარდაჭერას რაც შეეხება, აი მაგალითად მართველი გუნდის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ როდესაც ქალები მოდიან პოლიტიკაში, თუ კი მათ ოჯახი ჰყავთ ეკონომიკურად საკმაოდ ძლიერი, შემდეგ ხდება ახალი იარლიყების მიწებება, რომ აი მამის ფულებით, ქმრის ფულებით, ეს ძალიან ცუდი ტერმინებია, მაგრამ რას ვიზამთ, ანუ ჩვენ საზოგადოებაში გავრცელებული სტერეოტიპული გამონათქვამებია, რომლებიც ამ ქალების მოტივაციაზე გავლენას ახდენს. რატომ არის ეს სტერეოტიპული გამოთქმა, როდესაც იქვე აღნიშნავთ, რომ ეკონომიური სიძლიერე ძალიან
მნიშვნელოვანი საკითხია, ამ სიძლიერის გარეშე შეიძლება ვერც მოხვდე და თუ ეს არ არის პირადად ამ ქალბატონის მიერ გამომუშავებული თანხა, ლოგიკურია ხო? იქვე მოიძიებენ საიდან, ისევე როგორც ვთქვათ ახალ თქვენი ოპოზიციონერობა ოჯახის წევრების რაღაც ცხოვრების და სამუშაო პროცესების მიმართ იქნებოდა დაკავშირებული, ავად თუ კარგად უბრალოდ ის ექნებოდა ხო? რეალურად, ნუ რეალურად შეიძლება ითქვას, რომ მართალიც არიან. თუმცა ეს არის რომ პოლიტიკაში წესით ამ თემებით უფრო არ უნდა ინტერესდებოდნენ, უნდა ინტერესდებოდნენ იმით, რამდენად განათლებული, კომპეტენტური, ენერგიული პიროვნება შემოდის. კი, აი, სწორედ ეს არის დინო, რომ სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოება არ არის მზად თანაბარი დამოკიდებულებით მოეპყროს ქალ და მამაკაც პოლიტიკოსებს. მამაკაც პოლიტიკოსი არის კი, მამის პოლიტიკომი ვიდა. სიმართლე გითხრათ, არ გამიგია და ბევრ ქალზე გამიგია. მათ შორის მართველი გუნდის წარმომადგენელ ქალებზე, რომ აი მამის ფულებით მოვიდა, ქმრის ფულით გაძლიერებული და ასე შემდეგ. მაგრამ ნახეთ, რა შეასაქმე, აი თქვენ ეკონომიკური საკითხი ახსენეთ, მნიშვნელოვანია ეკონომიკური სიძლიერეო, განსაკუთრებით რეგიონებში, როდესაც პარტიული მუშაობა და განსაკუთრებით თუ კი არ ახარ მართველი პარტიის წარმომადგენელი დაკავშირებულია გარკვეულ მოხალისეობასთან, ანუ არა გაქვს ანაზღაურება, ისე ხარ პოლიტიკურ პროცესებში აქტიურად ჩართული, რადგან არა გაქვს თქვა თანამდებობა საკრებულოში და ასე შემდეგ და სამწუხაროდ საქართველოში პარტიებსაც იმხელა დაფინანსებები არ აქვთ, რომ რაღაცა რეგიონებში ადამიანებს ხელფასები გადაუხადონ და ასე შემდეგ. ხო, თანაბარი გადანაწილება. კი ბატონო, აი ამ შემთხვევაში არის მნიშვნელოვანი ძალიან ეს ეკონომიკური საკითხი წინაპლანზე იწევს. ასევე მნიშვნელოვანია ნინო რეგიონული ფაქტორიც, ანუ ამ კვლევაში გამოვლინდა, რომ არსებობს რეგიონები, სადაც იმდენად ძლიერია პატრიარქალური საზოგადოება, იქ რთულია აქტიური ქალი პოლიტიკოსების პოვნა. და ერთ-ერთი გირჩი, სხვათა შორის, ეს ერთ-ერთი წარმომადგენელი ამბობდა, რომ არსებობს რაიონები, სადაც ჩვენ გვიჭერს ქალი კანდიდატების პოვნა საერთოდ, არათუ სავალდებულო, აი, როდესაც კვოტირებას შევეხეთ და კვოტირების მექანიზმი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის ჩემი აზრით, რაც და მონაპოვარი არის საქართველოს ისტორიის, აი, როდესაც შევეხეთ კვოტირებას, გვეუბნებოდა, რომ აი მე კანონი არ უნდა მავალდებულებდეს ქალი კანდიდატების მას მაშინ ისეთ განსაკუთრებით ისეთ მუნიციპალიტეტებში, სადაც ქალებს უჭირთ გამოსვლა, უჭირთ ოჯახური საქმიანობის მოწყვეტა, რადგან იქ პატრიარქალური საზოგადოება არის იმდენად ძლიერი, რომ ის მიუთითებს ქალს, რომ უნდა წავიდეს პოლიტიკაში, კი არა, სახლში, სამზარეულოში ეუბნებიან, იქ ქალები განსაკუთრებულად დატვირთულები არიან, თან გარკვეულწილად განათლების დეფიციტიც მნიშვნელოვანია და აი ურბანულ განლაგებას ასახელებდნენ, რომ აი დიდ ქალაქებში ნაკლები პრობლემა არის ამ მხრივ, რომ ვიპოვოთ ძლიერი ლიდერი ქალები, მაგრამ არსებობს მუნიციპალიტეტები, სადაც აი ეს ძალიან რთულია. იქედან ვთქვათ, განსაკუთრებულად აქტიური ქალები მიდიან, არჩერდებიან და ასე შემდეგ. მოკლედ, და შეიძლება იყოს განათლებულიც, აქტიურიც, მაგრამ უკვე წასული იმისათვის, რომ მისი ცხოვრების გზაზე რაღაც ახალი მიზნები დაიცვას. ხო, ანუ უბრალოდ მუნიციპალიტეტში არ მიეცათ საშუალება, რომ რაღაცნაირად საკუთარი უნარები გამოევლინათ და აი არა მარტო პოლიტიკის მიმართულებით თქვა რა პრობლემებია და რა საკითხებია გადასაჭრელი, ეს კვლევა საშუალებას სხვა მრავალი საკითხის ამოცნობაში მოგცემთ და დაგეხმარებათ. კი ბატონო, აი ნახეთ ნინო, როდესაც კვლევა ჩავატარეთ და ბარიერებზე ვისაუბრეთ, აი გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, რომ არც გვიფიქრია ბევრ ისეთ ბარიერზე, რომელიც რეალურად აღმოჩნდა, რომ ბარიერია ქალებისათვის. აი განსაკუთრებით აღნიშნავდნენ ქალი რესპონდენტები სიძულვილის ენას, რომელიც განსაკუთრებით აქტიურდება საარჩევნო პერიოდში და უფრო მეტად ეხება ქალ კანდიდატებს ვიდრე კაც კანდიდატებს. აი სიძულვილის ენა იგივე ქალების ვიზუალზე ხაზგასმა, ვთქვათ, თუ ლამაზი და მოწესრიგებულია ქალი, ეპითეტებით შემკობა, რომ უი ბარბი, რაღაცა თოჯინას პოლიტიკაში რა გინდა და ესეთი დამოკიდებულებებით. თუ ცოტა ესეთი ეგრეთ წოდებულ სილამაზის სტანდარტებში ვერ ჯდება ქალი პოლიტიკოსი, უი რას გავხარ, ეს როგორი ხარ, ეს როგორი გაქვს რაღაცა
სხვირი, ნაკვთები, ვიზუალი როგორ გაწვია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ქალებზე გავლენას ახდენს. Და ასევე გავლენას ახდენს აი სოციალური მედია, რა ვიცი, თანამედროვეობის განუყრელი ნაწილია და ლამის ცხოვრობ. Რომ უფრო წინ წამოაჩინა და ჩვეულებრივად ფაქტიურად ხელის გულზე დადო ეს სიძულვილი სენა. კი, და აი ამ სოციალური მედიის, ესე ვთქვათ, ზეობის ხანაში ქალი კანდიდატები, ქალი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ ჩვენი ოჯახის წევრები ყველაზე მოწყვლადები არიან ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ არიან პირდაპირ ბულინგის მსხვერპლი, პირდაპირ შანტაჟის შემთხვევებიც ყოფილა, რაღაცა ესეთი კიბერდანაშაულებთან ქონია შემთხვევა, რაც მათზე გავლენას ახდენს. და ახლა, როდესაც და ამიტომ შეიძლება თუ თავიდან თანხმობა მხარდაჭერა მიიღო ადამიანს, შეიძლება ეს ყველაფერი შეიცვალოს რაღაც მომენტში. აი ამ მკვლელების შედეგად მიღებული ის საკითხები, თავისი პასუხებით, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ალბათ კიდე უფრო მეტია და ვისაუბრებთ, რასაც დრო მოგცემს საშუალებას, აი ამ ყველაფრის პრობლემების გადაჭრის გზებს რა მიმართულებით ვთქვათ, უნდა ვეძებოთ, ვინ იმუშავებს ამ პროცესებზე, ვინ იქნება ყურადღებას ვინ მიადევნებს, როგორ განვითარდება, იმიტომ რომ კვლევა გავაკეთოთ და დავდოთ, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ერთი მხრივ კი გააკეთა ერთი მთავარი საქმე, მაგრამ თუ რაღაც არ დავძლიეთ, ისე შეუძლებელია ხო, რომ შედეგი კარგი მივიღოთ. აი ამ მიმართულებით რაიმე თუ იგეგმება. დიახ, ნინო, ჩვენ ამ კვლევაში, როგორც აღნიშნეთ, დასკვნის და რეკომენდაციების ნაწილიც გვაქვს. ანუ მხოლოდ ბარიერებზე არ ვსაუბრობთ, მათ გადაჭრის გზებზე ვსაუბრობთ. ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმასაც ვიტყვი, რომ აღნიშნული კვლევა შეგვიძლია საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის გვერდზე ვიხილოთ და გავეცნოთ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს. რაც შეეხება ვინ უნდა გააკონტროლოს, ამას რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მაკონტროლებელი შეიძლება ყავდეს, და პირველ რიგში საზოგადოება, რომლისთვისაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქალი პოლიტიკოსების კიდევ უფრო მეტად გააქტიურება, უფრო წინ წამოსვლა, უფრო მაღლა ასვლა, ვთქვათ, იგივე გადაწყვეტილების მიღებ თანამდებობებზე, მედია, რომელმაც მაკონტროლებელ ფუნქციას და ერთად ასევე უნდა შეითავსოს აუცილებლად აი საზოგადოების რაღაცა ჩამოყალიბებულ სტერეოტიპებზე უნდა იმუშაოს მედიამ ძალიან აქტიურად და მხარი უნდა დაუჭიროს ქალ კანდიდატებს და ქალ პოლიტიკოსებს ძალიან აქტიურად. რომელიც არის საზოგადოებაში და რომელიც თითქოს არც არაფერს დიდად გავლენას არ უნდა ახდენდეს, ხო, ვიღაცამ რაღაც თქვა, რაღაც მოსაზრება არის ამა თუ იმ თემში, იქ რაღაც ტრადიცია და ის უნდა დაიცვან და შეინარჩუნონ 21 საუკუნეში, მე არაფერი ქართული საწინააღმდეგო არ მაქვს, ისაც ნორმა და ისაც ხელს აღარ უშლის თანამედროვე ადამიანურ ცხოვრებას, აქტიურ ცხოვრებას, იმიტომ რომ ჩვენ გვანახა ამ პერიოდმა მითუმეტეს ამ ქვეყანაში, რომ ქალიც და კაციც ერთნაირად ერთმანეთის მხარ და ჭერით აუცილებელია დღეს ქმნიდეს ოჯახს. შეუძლებელია მხოლოდ ერთ არსებას, იქნება ის მამაკაცი თუ ქალი, დაავალდებულო და დაავალო მთლიანად ეს სიმძიმე და ეს პრობლემები მართოს. მაგრამ აღმოჩნდა ამ კვლევის მიხედვით, რომ ეს ყველაფერი ქვეყნის განვითარებას უშლის ხელს. იმიტომ რომ აქტიური ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ გადაწყვეტილებების მიღება, აიღოთ საკუთარ თავზე ეს პასუხისმგებლობა და ჩვენ დავავალოთ, როგორც ამომრჩეველმა, რომ მან იმუშაოს ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის და ჩვენი სასარგებლო და კარგი ხვალინდელი დღისთვის, აი ჩვენვე არ ვაძლევთ ამას საშუალებას, ჩვენვე ვუშლით ხელს, ხო? მე ამ კვლევების შედეგით ეს დავინახე. სამწუხაროდ ესეა და აი შეიძლება ამ ჩვენს აზრს ოპონენტები ჰყავდეს და მრავლადაც ჰყავდეს, მათ აზრსაც აქვს არსებობის უფლება. მაგრამ ჩვენ ამ ყველაფრის დასამტკიცებლად, რომ ქალების პოლიტიკაში ჩართულობა ქვეყნის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, შეგვიძლია მაგალითად მოვიყვანოთ იგივე სკანდინავიის ქვეყნები, იგივე ევროპული ქვეყნები, სადაც სავალდებულო კვოტა მუშაობს და სადაც მაღალია ქალთა პოლიტიკაში მონაწილეობა, იქ განსაკუთრებულად ყურადღება აქვს მიქცეული სოციალური საკითხებს და სოციალურ პრობლემებს და აი წინა პლანზე არის, ასე ვთქვათ, წამოწეული ამ სოციალური საკითხების გადაჭრა და აი ეხლა საქართველო მოგახსენებათ ისეთი ქვეყანა, სადაც აი ურთულესი სოციალური ფონია და ძალიან მნიშვნელოვანია ქალების ჩართულობა სწორედ ამიტომ, რომ ეს ხო ჩვენი მოგონილი არ არის დამტკიცებული, რომ
ქალებს ემპათიის განსაკუთრებული უნარი აქვს და ქალები არიან დედები, ხედავენ მათ ირგვლივ ქალების საჭიროებებს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალებს დაუჭიროთ აქტიურად მხარი. Ჩვენი პოლიტიკის დოკუმენტი, აი როდესაც თქვენ წახან საუბრობდით, ვინ უნდა მიაქციოს ყურადღება, ვთქვათ, ვინ უნდა გააკონტროლოს, ან ვინ არის ის ძალა, რომელმაც უნდა შეცვალოს ეს წონასწორობა და აღადგინოს ნამდვილად წონასწორობა ქალ და კაც კანდიდატების თანაბარ ჩართულობასთან დაკავშირებით, ესენი პირველ რიგში არიან პოლიტიკური პარტიები და აი მათი მზაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ნინო, რომ მხარი დაუჭირონ ქალების გააქტიურებას. Აი თუ ჩვენ გადავხედავთ რეგიონებში, მაგალითად რა ხდება რეგიონულ დონეზე პარტიებში, თქვათ, იგივე მაჟორიტარულ ოლქებთან დაკავშირებით, ძალიან ცოტა მაჟორიტარი ქალი არის წარმოდგენილი. Ну პროპორციულ სიებში ქალები არიან წარმოდგენილი, იმიტომ რომ ამას კანონი ავალდებულებთ, მაგრამ მაჟორიტარულ სიებში, რაც კანონით არ არის განსაზღვრული, ძალიან ცოტა არის ქალების მონაწილეობა და რეალურად ეს ჩვენი კანონმდებლობა, რომელიც მართალია დისკრიმინაციული არ არის ქალების მიმართ, პირიქით შეიძლება მხარსაც უჭერდეს, მაგრამ ამ კანონმდებლობაში, სადაც კანონმდებლობით რითიც განსაზღვრულია, რომ საარჩევნო სისტემა უნდა იყოს შერეული ტიპის, ქალები ვერაზროს ვერ იქნებიან იმ რაოდენობით, რომ იგივე გადაწყვეტილების მიმღებ თანამდებობებზე მოვიდნენ, იგივე რეალური გავლენა იქონიონ იმ პოლიტიკაზე, რაც ქვეყანაში ხორციელდება. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი თვითონ პარტიებში მოხდეს ეს რაღაც შიდა პარტიული კვოტის დაწესება, თუნდაც იგივე მაჟორიტარებთან დაკავშირებით, იგივე პარლამენტში მაჟორიტარებთან დაკავშირებით, ადგილობრივ დონეზე, ვთქვათ, როდესაც ხდება თანამდებობების პირების, საკრებულოს თანამდებობების პირების დანიშნვა მაგალითად და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ თვითონ პარტიებმა აქტიურად იმუშაონ ამ მიმართულებით. აი ჩვენ ვამბობთ, რომ როდესაც საუბარია იმაზე, რომ ვთქვათ, ქალი უფრო მეტი პოლიტიკაში, ეს უკვე ფაქტიურად ვალდებულება და ცდელობა იმისა, რომ რაღაც პრობლემები გამოსწორდეს ამ მიმართულებით, ხომ არ ჯობია აი შედეგებზე რომ ვისაუბრეთ და გადაჭრის გზებზე ვისაუბრეთ, ხომ არ ჯობია რომ ამ მიმართულებით გარდა მოთხოვნისა, რომ ჩაერთოს მეტი ქალი, ქალის ჩართულობის შემთხვევაში თქვათ კანონმდებლობაშიც იყოს და უფრო მეტად მხარდაჭერა, იგივე რადგან ეკონომიკურ მხარეს ვაქცევთ ყურადღებას და არის ძალიან მნიშვნელოვანი, დაფინანსების სახით, თანადგომის სახით იყოს გამოყოფილი, თქვათ, თუ ეს გამოიწვევს თქვათ კამათს და მაგაცებს ამ მიმართულებით. ამა გამოიწვია კამათი და ეს კამათი ხა რაღაცნაირად მიყუჩებულია. რომ აი ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში უკვე. უბრალოდ ეს კანონით არის განსაზღვრული, ნამდვილად ვინც ვთქვათ აი ამ კანონს დაიცავს ვთქვათ და ადრე იყო კიდე წახალისება, მაგალითად 2015 წლის არჩევნებზე არც ერთ დიდ პარტიას არ გამოუყენებია ეს ქალების, ოღონდ მასში სავალდებულო არ იყო კვოტირება, ნებაყოფლობითი კვოტირება იყო. უბრალოდ ვინც ამას გამოიყენებდა, ფინანსური მხარდაჭერა იყო, ანუ მეტ დაფინანსებას მიიღებდნენ სახელმწიფოს მხრიდან და არც ერთ იმ პარტიას, რომელმაც რეალურად დიდი რაოდენობით შეიყვანა თავისი წარმომადგენელი პარლამენტში, არც ქართულოცნებას და არც ნაციონალურ მოძრაობას ეს არ გამოუყენებია. მიუხედავად იმისა, რომ დაფინანსება ელოდოდ უფრო მეტი, მაგრამ არ გამოიყენეს, ხოლო იმ პარტიებმა, რომლებმაც გამო იყენეს, ეს აღნიშნეს კიდევაც სხვათა შორის ინტერვიურების პროცესში, პატარა პარტიებმა, რომლებმაც გამოიყენეს სამწუხაროდ ის რაოდენობა ქალების, ზოგადად კანდიდატების ვერ შეიყვანეს პარლამენტში, რაც გავლენას მოახდენ და ქალთა რაოდენობაზე და ქალთა წილზე პარლამენტო ცხოვრებაში. თამუნა, 1990-იანი წლების შემდეგ, აი ამ კვლევების შედეგად, რა სურათი გვაქვს დღემდე? Როგორი არის? ანუ ქალებთან დაკავშირებით, ქალთა ჩართულობის აქტიურობისა და რაღაც ბარიერების გადალახვის შედეგებით და მიღწევებით რა ეტაპზე ვარ? ნამდვილად წინსვლა გვაქვს და პროგრესი გვაქვს, დაახლოებით 20%-ზე არის გაზრდილი ქალთა მონაწილეობა პარლამენტში მაგალითად, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარია იმ ორგანიზაციების, რომლებიც ნამდვილად ხმალამოღებული იბრძოდნენ ქალთა მონაწილეობის გაზრდაზე, მათ შორის კვოტირებ
კვირების კანონის გატანაზე, რომელიც ესეთი საკმაოდ ბევრ ბრძოლასთან იყო ამ ქალებისთვის, ამ ორგანიზაციებისთვის დაკავშირებული და კიდევ ბევრი ბრძოლაა წინ გადასატანი იმისთვის, რომ აი ეს კვოტირება, რომელიც 37 წლამდეა მხოლოდ ჩვენი კანონით განსაზღვრული, გაიზარდოს, რადგან არ ჩანს იმის საფუძველი, რომ ბუნებრივად მოხდება ქალების და მამაკაცების კაცების წილის გათანაბრება პოლიტიკაში და რადგან კვოტა მართალია თავიდანვე აღნიშნეთ, რომ ეს არის დროებითი მექანიზმი, მაგრამ 37 წელი ჯერ კიდევ არ გვეჩვენება იმ წლად, როცა ბუნებრივად მოხდება ქალებისა და მამაკაცების კაცების წილის გათანაბრება და ქალებიც იმ რაოდენობით ჩაერთვებიან პოლიტიკურ ცხოვრებაში, როგორც ეს კაცები არიან წარმოდგენილები. ძირითადი ბარიერები რისი გადახვაც მოგვიწევს აუცილებლად, რომ ჩამოვთვალოთ და შევაჯამოთ. კი, ანუ ძირითადი ბარიერები, აი ქალებს რა უწევთ ალბათ ამას გულისხმობთ. კი, ბატონო, ეს არის როგორც აღნიშნე აუცილებლად სტრუქტურული ბარიერები, რომელიც შიდა პარტიულ ბარიერებთან არის დაკავშირებული, სოციალურ-ეკონომიკური ბარიერები, კულტურული ბარიერები, იგივე სტერეოტიპები და სტიგმები, რა ქალი ქალს რა უნდა პოლიტიკაში, პოლიტიკა ბიზნესისაქმეა და ასე შემდეგ. ძალიან კი, ჩვეულებრივ საზოგადოებას, ანუ ჩვენ ადამიანებს გვაკისრია ძალიან დიდი როლი, რომ გავაძლიეროთ ეს ქალები, რომლებსაც სურთ პოლიტიკაში მოსვლა. როცა ჩვენ ვიგებთ, ვიღაც ქალი მიდის პოლიტიკაში და აღნიშნავთ, რომ უი ან ამ პარტიაში რა უნდა, ანუ ახალგაზრდა პოლიტიკაში რატომ უნდა წავიდეს, ქალია პოლიტიკაში რატომ და წავიდეს, ჩვენს გვერდით შენთვის მაშინ გადატანა ამ პროცესების. ნინო 2012 წელს ჩავერთე პირველად პოლიტიკაში, მაშინაც ოპოზიციაში ვიყავი, იმიტომ რომ ქართული ოცნება ოპოზიციაში იყო და საკმაოდ ბევრ შიშთანაც მათ შორის მომიწია გამკლავება და მაშინ და ბევრად უფრო პატარაც იყავი, ხო, ესე კი, პატარა ვიყავი ნამდვილად და ბევრ სირთულესთანაც იყო დაკავშირებული, მათ შორის შიდა პარტიულ ბარიერებთანაც და ეს შიდა პარტიული ბარიერები განსაკუთრებით მწვავე დადგას, როდესაც რეგიონში ხარ, თან ქალი ხარ, თან ახალგაზრდა ქალი ხარ და თან რეგიონში ხარ, რადგან პოლიტიკური ელიტა თავმოყრილია დედაქალაქში და საკმაოდ რთულია მას დაანახო შენი შესაძლებლობები, მიაწოდო შენი ხმა, დაანახო შენი საჭიროებები, რაც შემდეგ განაპირობებს შენ წინსვლას იგივე პარტიაში. შემდეგაც უკვე, როდესაც ოღონდ მაშინ იმ განსხვავებით, აი ბოლო დროინდელ ჩვენ პოლიტიკურ მოღვაწეობასთან რომ შევადაროთ, მაშინ ვიყავი მარტო, არ ვიყავი დაოჯახებული და ეს მინდოდა შემდეგ აუცილებლად კიდევ მეკითხა, ანუ განსხვავება, როდესაც ხარ ოპოზიციურ პარტიაში, მოდიხარ ახალგაზრდა ქალბატონი, ხარ მარტო, ფინანსებით არც ისე ხო განებივრებული და წლების შემდეგ, როდესაც კიდევ უფრო მეტად ჩამოყალიბებული, უკვე მეტი ცოდნით, ცოდნითაც შეიარაღებული, ისევ ოპოზიციურ პარტიაში მოდიხარ, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე დედა და ოჯახით. ისევ არც ისე ალბათ ფინანსებით, როგორიც სასურველია, რომ ვთქვათ, რეგიონს როგორ ჭირდება განსაკუთრებული სიძლიერე. აი ამ განსხვავების პროცესში, პირველ შემთხვევაში და მეორე შემთხვევაში, რომელი ბარიერი იყო ყველაზე მტკივნეულად გადასატანი? ნინო, ნახეთ, როდესაც 2000-ში მარტო უფრო გაუძერით ოჯახის პასუხისმგებლობა რომ ზურს უკანა. სიმართლე გითხრათ, ამაზე არ მიფიქრია, მაგრამ აი აბსოლუტურად სხვადასხვა პრობლემები შემხვდა მაშინ. აი 2012 წელს მოვდიოდი, რა თქმა უნდა, ემოციური დამოკიდებულება მქონდა, რომ მე უნდა შემეცვალა ის, რაც არ მომწონდა. და მინდოდა ჩემი თანატოლებისთვის უკეთესი გარემო ახალგაზრდებისთვის და ეხლა, როდესაც პარტიაში ისევ წავედი, იყო ემოციური მომენტი, ისევ მინდოდა შემეცვალა, ოღონდ ჩემი შვილებისთვის და მათი მომავლისთვის ის ყველაფერი, რაც მე არ მომწონდა. მაშინ ვიყავი საკუთარ თავზე, ვაგებდი მხოლოდ პასუხს, ეხლა უკვე ჩემი მეუღლეც ინაწილებდა ჩემთან ერთად ამ პასუხისმგებლობას, რაც ოპოზიციაში წასვლას ახლავს თან. და რაც საკმაოდ ისეთი არ არის მარტივი გადასაწყვეტი, მაგრამ როგორც გითხარით, აქტიური მხარდაჭერა მქონდა ჩემი ოჯახიდან და ამასთანავე ეხლა მე დავტოვე სამსახური, იმიტომ რომ ოპოზიციურ პარტიაში წავსულიყავი, ანუ საჯარო მოხელე ვიყავი და წამოვედი სამსახურიდან, ჩემმა მეუღლემაც დატოვა ქუთაისის პირობებში საკმაოდ ნორმალური სამსახური და ადგილი, რომელიც უყვარდა და რომლისთვისაც ეს იმის გამო, რომ წახვედით ოპოზიციაში.
Radkma onda da ubrod mnishnolovani ra aris Nino itsit orive shemtkhovashi absolutura dartsmnabuli viqavi chems tavshi da orive shemtkhovashi ar tsavsular partiashi imitom rom an mimego samsakhuri ragats ketil dgheoba da ase kho ragats minda di dasakhvebis mimartulebi me minda tsulilebebi da amitom qvela khals movuzodeb mnishnoloba ara aqs mat politikur ideologias vis ucheren mghars memartsxeneebi arian მარჯვენები არიან ცენტრისტები, არ ვიცი რას ფიქრობენ და რომელი პარტია ესიმპათიურებად აუცილებლად გადადგა ნაბიჯი, თუ კი უნდათ თვითონ იყვნენ ცვლილებების ინიციატორები და პროცესება მათგარეშე არ ჩაიაროს. მიუხედავად იმისა, რომ აი თქვენ მოგეხსენებათ, მე საკრებულოს წევრის ვერ გავხდი ამ არჩევნებზე, მაგრამ ჩემთვის ჩემი გადადგმული არც ერთი ნაბიჯი არ ყოფილა ჩემს აღქმაში შეცდომა და არ მინანი არც ერთი ნაბიჯი არც ის, როცა 2012 წელს თქვა აქტიურ პოლიტიკაში მოვედი ძალიან ახალგაზრდა და აი სწორედ მაშინაც ვიყავი ამ რაღაცა კულტურული თავდასხმის მსხვერპლი საზოგადოების მხრიდან, რომ აი ახალგაზრდა ხარ, მომავალს რატო ინგრევ, ოპოზიციაში არ უნდა წახვიდე, თუ მაინცა და მაინც რაღაცის გაკეთება გინდა, მოდი სამთავრობო პარტიაში მიდი და ახლაც ვიყავი ერჩევები. კი, და ჩვენ აი ზუსტად ეს არის, რომ საზოგადოების წევრები ან ჩვეულებრივი ადამიანები ისე გავცემთ ამ რჩევებს, არ ვუსმენთ და არ ვუყურებთ მას თუ რა გავლენას ქვეცნობიერში სწაც ნერგა. კი, რა თქმა უნდა. საკუთარი შიშის გადაგვაქვს ხვაზე, ვინც შედარებით მეტად გაბედულია და ამ შიში ჩანს, რომ რაღაც სიახლის შიში გვაქვს ჩვენ და არა ვთქვათ ნაბიჯის გადადგმის. კი, ნამდვილად და აი ზუსტად ახლა ბოლო პერიოდში, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში ვიყავი ჩართული და როგორც კანდიდატი ვიღებდი მონაწილეობას, მაშინაც ეს რჩევები მოდიოდა საზოგადოების მხრიდან, რომ აი მოდი აი ეს აწყობილი ცხოვრება, ესე ვთქვათ, არ დაინგრიო, რატომ მიდიხარ ოპოზიციაში, რა არ დაკმაყოფილებს. იცით როგორ არის, აი მათი შეხედულებით რა იყო აწყობილი ცხოვრება, ვერ გეტყვით, მაგრამ მე ძალიან დარწმუნებული ვიყავი ჩემს გადაწყვეტილებაში და ჩემს მეუღლესაც ესე დღემდე ერთი სიტყვაც არ ვთქვამს, რომ მას მოუწია სამსახურის დატოვება ჩემი გადაწყვეტილების გამო. ერთი საყვედური არ ვთქვამს, ეს ჩვენი ერთობლივი გადაწყვეტილება იყო და მე ვფიქრობ, რომ აი ნებისმიერ ეტაპზე, როდესაც არ გაკმაყოფილებს გარემო, რომელშიც ცხოვრობ, აუცილებლად უნდა ეცადო ამ გარემოს შეცვლას. შენი თანატოლებისთვის გინდა, ქალებისთვის, შვილებისთვის გინდა, ამას არ აქვს ნამდვილად მნიშვნელობა. დიდი მადლობა თამარ. თამუნა ნიკოლეიშვილი იყო ჩვენი სტუმარი პირველი ჩართვის. კვლევასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ ქალთა პოლიტიკური ჩართულობის ბარიერები და მათი გადაჭრის გზები გაგაცანით. უფრო ვრცლად შეგვიძლია კიდეც გავიცნოთ ის ინტერნეტში შეგვიძლია. კი, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის Facebook გვერდზე შეგვიძლია ნახოთ, მათ ვებ გვერდზე ნახოთ. ძალიან ბევრი საინტერესო კვლევა არის. ბარემი მასაც ვიტყვი რამდენიმე წუთში, რომ ჩვენი ჯგუფის გარდა კიდევ სამი ჯგუფი მუშაობდა, მათ შორის ახალგაზრდების განათლების პრობლემაზე, საერთაშორისო პოლიტიკაში ახალგაზრდების ჩართულობაზე, ახალგაზრდების დასაქმების პრობლემაზე. მოკლედ 4 კვლევითი დოკუმენტი შეიქმნა საკმაოდ საინტერესო. ყველა ეს დოკუმენტი დევს ამ საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის გვერდზე და ასევე მინდა გითხრათ, რომ აი არასამთავრობო ორგანიზაციებს ძალიან დიდი როლი აქვთ რეგიონებში ლიდერი ქალების ჩამოყალიბების საქმეში და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ ორგანიზაციას, რომელთანაც წლებია მაკავშირებს ეს თანამშრომლობა, მეგობრობა და ასევე მედიას ძალიან დიდი როლი გაკისრიათ და აუცილებელია თქვენი მხარდაჭერა ქალი პოლიტიკოსებს. რა თქმა უნდა და იმიტომაც გავაკეთეთ ეს გადაცემა, რომ ამ აუცილებლობას ვხედავთ. რამოდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაგემრუნებით დაგველოდით. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით სტუმართან ერთად და კიდევ ერთი საინტერესო თემა. როგორი სასამართლო აქვს დღეს ჩვენს ქვეყანას? თემა, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია, თუ ევროკავშირთან დაკავშირებით ჩვენ საუბრის დაწყებას ვაპირებთ, საერთოდ ქმედებას ვაპირებთ და წარმატებით ამ გზის გავლას. ლევან ჭელიძე, იურისტთა ასოციაციის იურისტი არის ჩვენი სტუმარი სტუდიაში დღეს და ისაუბრებს მოქმედი ადვოკატი, ადამიანი, რომელიც ფაქტიურად ყოველდღურად უყურებს რა ხდება სასამართლოში. მოგესალმებით, მოგესალმებით ძელფას ტელემაყურებელს. ნამდვილად ყოველდღიური, რა ვიცი, ყოველდღიური და ყოველწამიერი შეხება მაქვს სასამართლოსთან, ბუნებრივია და შემიძლია თქვა მასში არსებული როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი
კუთხეები. ნამდვილად შესაძაც სახელმწიფო აცხადებს, კონკრეტული სახელმწიფო არა ქალაქის მშობლებს საქართველოს ისევა როგორც სხვა ქვეყანა აცხადებს რომ არის დამოუკიდებელი ბუნებრივია სხვა ყველა სტრუქტურასთან ადმინისტრაციულ ერთეულთან ერთად მას აუცილებლად ნომერი პირველი თვალე ერთ-ერთი პირველი თაგანი აუცილებლად უნდა ქონდეს გამართული სასამართლო და ბუნებრივია სასამართლოს გამართულობაში ხარ უნდა იგულისხმებოდეს ხო და რა პრობლემები არის და რა პრობლემები დაუშვათ არ უნდა იყოს წესით და რიგით და საერთოდ თუნდაც საკანონმდებლო დონეზე რა არის და რეგულირებული რა ვადებით არის როგორ არის და რეალურად რა მდგომარეობა გვაქვს ახლა ჩვენ დღეს მე შემიძლია ვისაუბრო ქუთაის საქალაქო სასამართლოს მაგალითზე შემიძლია ვისაუბრო თბილისის საქალაქო სასამართლოს მაგალითზე ზესტაფონის ბათუმის სამტრედიის სადაც მქონია საქმე ახალციხის და სხვა და არა მარტო ეს ჩვენს დღევანდელ საქართველოში მოქმედა ბუნებრივია სასამართლოები რომელიც რა თქმა უნდა მოქმედია შედარებით ნორმალური მდგომარეობა და მე დავყობთ ჩვენ ამას აღგულისხმობ შედარებით ნორმალური მდგომარეობა არის თბილისის საქალაქო სასამართლოში და ასევე თბილისის სააპელაციო სასამართლოში სადაც მე პირადად როდესაც აღმიძრავს სარჩელი და შემიტანია ან სხვა ასე ვთქვათ ქმედება განხორციელებია სასამართლოს პროცესი ყველაზე კარგ მდგომარეობაში, ყველაზე კარგ დროში და საუკეთესო პირობებში პროცესი. აი, დასნიშნავს დღეს საუკეთესო ნორმალური პირობები. მოგახსენებთ, ახლა დეტალურად ჩავყვები. ჯერ ზოგადად და მე რომ აღურებელმა სწორად გაიგოს რა თქმა უნდა გოფე. ესე იგი, გავაგრძელებ წინადადებას ის რომ ყველაზე კარგი მდგომარეობა მქონია ის რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში პროცესზე შემიტანია სასამართლოს შემიტანია სარჩელი და დანიშნულა პროცესი 6 თვეში. დიახ. მსგავსი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში წარმოუდგენელია. მაშინ როდესაც ჩვენთან, აი ჩვენთან პირადად ჩემს წარმოებაში არსებულ საქმეს ვიტყვით და ჩემი კოლეგების თანხმებიან ჯერ 2017-18 წელს საქმეა თაროზე შემონდებული რომელიც რატომღაც არ არის გადმონდებული ასე ვთქვათ თაროდან და არ მიმდინარეობს საქმეში საქმეს განხილვა და თავი შეკითხვა რატომ არ მიმდინარეობს და რა პრობლემაა ეხლა რატომ ვისიამოვნებს ხომ არ აბრკოლებს რა თქმა უნდა მიხვედრაში არა ვიცი კანონთან თავხედრაში ვერ იქნება და არც არის, აი, როდესაც კანონი დადგენილი წესით, პირობითად თქვათ მაგალითად, რაღაცას, აი, მაგალითად, ალიმენტი, როდესაც მშობელი, ქალბატონი ან მამაკაცი მშობელი რა მიმართავს სასამართლოს იმ მოთხოვნით, რომ მეორე მშობელმა ბავშვს გადაუხადოს ალიმენტი და ასეთ საქმეზე პროცესი მოსამზადებელის ხდომა არ ინიშნება 2 წელი. საკი გასაგებია ის თანხები ყველა გროვდება და ერთიანი ტექისება მაგრამ მე ახლა მანამდე ამ ბავშვებს ჩენა ხომ ჭირდება მე მაგ кейსები დინო სადაც 16 წელს იყო რომ მიმართეთ 15 წელს და სრულწლოვანია პროცესო დაიდიშდა სრულწლო კი დაეკის რა და ახლა ეს აქსულება როგორ მოხდება ეს კიდე ცალკე საკითხია ფიზიკურად არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე სასამართლოში სარჩელისადმი მიმართვის ინტერესი სარჩელის განხილვის ეტაპზე მოსარჩელეს დაგარგული აქვს. რამდენი კლიენტიც გინდა დამირეკავს და მითხავს რომ გადატონო ნინო, თქვენი პროცესი დაინი, რომელი ხვი რა? აღარც ახსოვს. აღარც მახსოვს, კაც სად ახსოვს? 2016-ში შეიტანა, 18-ში შეიტანა და 22-ია. ფიზიკურად პროცესების დანიშნა აცილებულია, ასხლეტილია. რა წინა და რა არის როგორ გითხრათ საერთოდ თანხმოდრაში კი არა კანონმდებლობასთან სამოქალაქო საპროცესო კოდექსთან კანონმდებლობასთან ახლოს თქმა უნდა ნინო რა თქმა უნდა ხებს უკან და მოდი აქ მე აუცილებლად ვიტყვი და კიდევ შეუდგები ჩვენ ამის განხილვას რა არის ამის მთავარი მიზეზი ეს არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა ხომ რატომ
ხდება რომ 2019 წელს შეტანილი სარჩელი 19 იანვარი ხო 20 21 22 სამი წელი არის დევს თაროზე და არაფერი. მე ვიცი და მაგრამ ისე ვიც მოდის თქვენთან და ელოდება თქვენგან დახმარებას ამ მიმართულებით და შეაქვს უკვე თავიდანვე ვთქვათ რა ქვია კონკრეტულად და სარჩელი დაუშვათ განცხადება დაუშვათ აი ამ ადამიანებმაც უკვე გაცნობიერებულები არიან და იციან თავიდანვე აფრთხილებთ ისაც რომ კონფლიქტი არ მოგვიდეთ იმიტომ რომ თქვენ ხართ ამ დროს კი ბატონო ახლა წაგეთ სანამ შემოვიდოდი და მე თანხმები თქვენი თანამშრომლები მოქალაქე ჩემი კლიენტის დედამ დამირეკა რომელმაც ბრძანა რომ რატომ ლევან მამობის უფლების შეზღუდვაზე მაქვს შეტანილი დედამ საზღვარგარეთ შვილები წაიყვანოს და ათვალიერებინოს ახალ წელს ზაფხულში 1-2 კვირა და დამირეკა რომ ორ თვეში ერთ-ერთი შვილი უკვე სრულწლოვანი ხდება და აღარ დაგვჭირდება საზამთრო პროცესი და მეორეზე და აგებს საუბრობდით იქნებ და აჩქარებიეთ რომ ვიღაცა მითხრა რომ შეაწუხეთ ვინ შევაწუხო მოსამართლესთან მივიდე გავლახო თანაშემწეს უყვირო თუ რა გავაკეთო რა ხდება ჩვენი ერთადერთი ბერკეტი არის ნინო განცხადების დაწერა დავწერო განცხადება შევიტანო და აჩქარე და მე ჩემს წარმოებას შე 800 საქმე ხა წარმოიდგინეთ ქუთაის საქალაქო სასამართლოში სულ რამდენიმე თითზე ჩამოსახლული სამოქალაქო კოლეგიის მოსამართლეები არიან. ეხლა წარმოიდგინეთ თითო მოსამართლესთან დაახლოებით 60-70 საქმეს. 70-ჯერ ვერდა ეგრე მოსამართლეს თანაშემწეს დაურეკო ეხლა მე დღეში რომ უთხრა იცით ეხლა ნინოზე გირეკავთ, ეხლა ლევანზე გირეკავთ, ეხლა ნახა ცოტა ლოგიკურიც არის ხო ეს. რა ხდება? ხდება ის რომ სასამართლოებში არ არის საკმარისი რაოდენობის მოსამართლეები. დამიშნონ ამ მომაცხონებულებმა გაცო ადამიანებს ჩაბარებული აქვთ მოსამართლეთა საკვალიფიკაციო გამოცდები. გავლილი აქვთ შესაბამისი ტრენინგები, გავლილი აქვთ ყველა ის ასე ვთქვათ უნარჩვევები ზედმეტნაკლებად, მე ყველა დაიხოცება, რა თქმა უნდა, რაც მოსამართლეს უნდა ჰქონდეს, დანიშნეთ ეს ხალხი მას მასწავლებლებად თქოვკაცავთ მოსამართლეებად, დანიშნეთ, შეიყვანეთ ეს ხალხი, მაგრამ აქ მეორე საკითხია. მაგალითად ქუთაისის საქალაქო სასამართლოს ნინო არ კმარა შენობა. იმიტომ რომ არის ეხლა აქ მაგალითად მესამე სართულზე ზის პირობითად მოსამართლე გაბატონი ციცინო კიკვაძე ძალიან დიდი პატივისცემა ჩემგან მას. განაწილებული აქვს რამდენიმე დღე, იმიტომ რომ პირობითად ორ შაბათს და ოთხ შაბათს მომატარებს პროცესს. დანარჩენ დღეებში გაბატონი ციცინო მოსიძია ასევე პატივისცემა მას ჩემგან, რომელიც სისხლზე და ასევე სამოქალაქო. ანუ არ ყოფნის ამ ადამიანებს დარბაზები, სხდომათა დარბაზები, სადაც ისინი ჩაატარებენ პროცესებს. აი მაგალითად ადმინისტრაციული შეხვა ორი მას მოსამართლე ვყავთ ჩვენ ძირითადად ბატონი მიხეილ ბებიაშვილი და ბატონი ჩუბინძე მალხაზი ერთ დარბაზს იდაწილებენ. ამ დღეებში არის ერთი მოსამართლე პატივისცემა ორივეს მეორე მოსამართლე. რა ქნას მოსამართლემ ეხლა რა უნდა გააკეთოს ეხლა ერთ დარბაზში ორი მოსამართლე ერთდროულად საქმეს ვერ განიხილავს. ეს არის წარმოუდგენელი, დაუშვებელი რა თქმა უნდა და არასოდეს. გამიმდინარე აქედან ნინო გარდა იმისა, რომ კადრის პრობლემა მატერიალური რესურსი არ გააჩნია. სასამართლოს შენობა არ აქვს საკმარისი და აქვე უნდა ვთქვა უცილებლად, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაშია სასამართლოში დასაქმებული თანაშემწეები, რომლებიც კონკრეტულ შემთხვევაში ერთი თანაშემწე რამდენიმე მოსამართლეს განკარგულებაშია. ხან ნინოსთან არის, ხან ლევანთან არის. ეს ბიუჯეტის დაზოგვის მიზნით ხდება. თანხები როგორია, ხელმისაწვდომი როგორია? გეტყვით მაგასაც. ზედმეტად დიდია რომ არ გაიცეს მაღლა თუ რა ხდება? ჩემი ინფორმაციით და ამას ახლა დადასტურებით ვერ ვეტყვი, თბილისის საქალაქო სასამართლოში თანაშემწეებს და ქუთაისის საქალაქო სასამართლოში განსხვავებულია. ხო, ასეთი ინფორმაცია მაქვს, თუმცა მოდი მე ჩემ ქალაქზე ვისაუბრებ. ქუთაისის საქალაქო სასამართლოს თანაშემწეებს ხელფასები აქვთ 1000-1200 ლარი და მე ეს ადამიანები ვიცი შაბათ კვირას ღამის 12 საათამდე. თავიანთ მოსამართლეებთან ერთად ზიან
იქაც იმდენი ხანდახან ხარვეზებია გაპარული, რომ იმიტომ, რატომ, იმიტომ, რომ ეს ადამიანები არიან ზედმეტად გადატვირთული. მოსამართლე საკვალიფიკაციო გამოცდის მოსამზადებელი ცენტრზე, ცენტრში გახდით შარშან ჩაწერილი და მქონდა საუბარი თბილისის სააპელაციო უზენაეს სასამართლო მოსამართლეთან აღნიშნული და მე რომ მუთხარი ერთ-ერთ მოსამართლეს, რომ პატივცემულო მუთხარი ქუთაისში, ერთ-ერთ მოსამართლეს 900 საქმე აწერია თქო. ასე მეთქვა გეშლობათ ალბათ. გამორიცხულია ასე მეთქვა რომ 900 საქმეს იხილავდეს. დაგისახელებთ მოსამართლეს მე ვთქარი და იცნობ კერდი გადაურეგეთ და კითხეთ კოლეგები ხარ თქო გასულენდა ეს კაცი რომ ვთქარ გამორიცხულია 300 მაწელია ასე მეთქვა და როდის ამოვილევ ამ წამოვწევ თითქმის 7-8 თვე გადანიშნული მაქვს პროცესები უკვე მალმალე ამოვწევ გადმოწევ გასაბარგობ ჩვენთან 300 საქმე მოსამართლე ამ პატივცემულებმა მართლა და ამ საწყლებმა შრომით რა ვიცი ძალიან დაკანსულები თუ რა დავარქვა არ ვიცი ამათვე 300 საქმე რომ განიხილო, ამას მოუნდებიან ალბათ ერთი. კი, გასაგებია ეს ყველაფერი, გასაგებია. როცა იმ ფონზე, ბოდიში ნინო, იმ ფონზე, როდესაც მე ხლა ბოლოს არ გამომიხმია მის შესახებ ინფორმაცია, თუმცა სერიოზად ვაპირებ ამ საკითხზე აქცენტების გამახვილებას, როცა ადრე თუ შედიოდა სასამართლოში პირობითად დღეში 100 საქმეში, დღეს 1000 შედის. ხო, პირობითი ციფრები ზუსტი არ არის. ანუ გაორმაგებული არის. გაორმაგებული მაინც არის. იმიტომ რომ ყველამ დაიწყო უკვე სამართლომ სადმი მიმართვები და აქედან გამომდინარე გაიზარდა საქმეთა რაოდენობა. განჩინება, რომელიც მოსამართლემ უნდა მოამზადოს მისი მიღებიდან, სარჩელის მიღებიდან, თუკი აკმაყოფილებს სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიების განცხადებას, უზრუნველყოფის განცხადებას უნდა მოამზადოს და მხარეს უნდა გადასცეს 24 საათში. მეორე კვირა ველოდები მე. მეორე კვირა ველოდები, არც კი ვიცი და არც არა. ვერაფერს ვერ ვეუბნები. ვერეუბნებით იმიტომ რომ მილიონი საქმე აქვს, ვიცი და რაკნას ნინო ეხა თქვენ ზიხართ აქ ეთერში, ხო? ეხლა იჯექით აქ ეთერში, არ გახვიდეთ და თან სხვადასხვა ოთახებში იარეთ. ამას იზამთ. ანუ ჯერ დაამთავროთ ერთი და გადავიდეთ მეორეზე. იმან რაკნას ფიზიკურად ვერ იზამს. ამას იმიტომ რომ შენისთანა წუხელ იმას გუში მთელი დღის განმავლობაში შენისთანა 24 საათიანი უზრუნველყოფა 50 დაეწერა. უნდა წაიკითხოს ჯერ შეაფასოს მიღების სტადიაზე იღებს თუ არა. თუ არ იღებს იმას მიღებაზე უარი უნდა უთხრას. თუ იღებს დასაბუთებული განჩინება უზრუნველყოფის ხომ უნდა გამოსცეს. სასრულებლო ფურცელი უნდა გამოსცეს. შენისთანაც რამდენს უნდა დაუწეროს ეს გადაწყვეტილება, განჩინება. ამას უნდა ყველაფერს დრო 24 საათში 40 განჩინებას უნდა აწერს. 40 კერა ნორმალურ 64-ს ვერ დაწერდი. აი ეს რაც აღნიშნეთ, ახლა ზუსტად დამკითხვის დასმა მინდა. ერთი არის რა პრობლემებია და რა პრობლემებში უწევთ და რა გარემოში მუშაობა მოსამართლებს და მეორეა, აი ამ გარემოდან გამომდინარე როგორ მუშაობენ ისინი? ამას ადამიანური რესურსი ნამდვილად ჭირდება. ამას ჭირდება გარკვეულწილად ხიზელი დასვენებული გონება, მაგრამ რასაც თქვენ ამბობთ 12 საათამდე დარჩენილი ადამიანი სამსახურში მეორე დღეს ისეთი პროდუქტიული შეიძლება ვერ იყოს, როგორც საჭიროა და მით უმეტეს განსაკუთრებით საპასუხის მგებლო საქმეში რა გასწავალი. გეტყვით რა თქმა უნდა ნინო, ძალიან ბევრჯერ კიდევ ერთხელ დიდ პატივისცემას ვაფიქსირებ მათ წინაშე, ძალიან ჯერ პროცესზე აი მაგალითად 5 საათზე როა დანიშნული და უნდა მივიდე. ეხლა ვთვლი რომ აქტიური ვარ, ხმაც დიდი მაქვს და არა ვარ ისეთი პირო იურისტი, ახლა დავჯდე და ასე ვიყო. იმხელა მიყვირია მოსამართლეს შეშინებაზე, ცოტა დაუწია ხმას თუ თქვას. ნახე, ადამიანი ზის 5 საათზე უკვე გათიშული. იმიტომ რომ წუხანდელი გამენათები, აგერ საქმეები ნაწერი ა დარწმუნებული ვარ ალბათ სახშიც ამაზებს ჯელობენ ახლა ნორმალური და ყველა ნორმალური იურისტი, ექიმი, რა ვიცი, ვინცა პროფესიონალი სახშიც მე მაგალითად რამდენჯერ ჩემ მიმდინარე საქმე რაღაც პრობლემატურია, დაცისმრებია და სიზმარშიც ის წარმომიდგენია და ყველა ნორმალური ადამიანი თავის პროფესიაში ასეა. ფიქრობენ ამ საკითხებზე, ბუნებრივია. იმათ უკან კიდე ოჯახები ხო დგას, პირადი ხო აქვს, შვილები ხავთ, შვილიშვილი ხავს ვიღაცას რაღაცა და ბუნებრივია ამ ყველაფერზე ერთად რომ ფიქრობს 5 საათზე უკვე ის პატივცემული მოსამართლე, რომელიც მე-9 ან მე-8 პროცესს ატარებს,
თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ეს იგივეა სკოლაში ვიყავით 12 წელი ვასწავლებთ პირველი გაკვეთილი და მეშვიდე გაკვეთილი ერთი ხარისხის არ არის ეს არის გამორიცხული და ვინც ამას იტყვის მალადებს იგივეა პროცესი ხო აუცილებლად მინდა კითხოთ მე სოციალურ ქსელში ახლა ბევრი რამ ვიცით ერთმანეთის შესახებ უკვე ადამიანებმა და რაღაც პროცესებთან დაკავშირებით ხშირად მომისმენია და მინახავს თქვენი ჩანაწერები სადაც თქვათ მადლობას უხდით მოსამართლეს ყოფილა იშვიათად, მაგრამ ყოფილა ისიც, რომ ვთქვათ, რა არ მოგეწონათ, ესეც კრიტიკაც ძალიან აქტიურად და დაუფარავად გიხსენებიათ და გითქვამთ. თქმის საშუალება რამდენად გაქვთ? აი ამ თქმის გაბედულების საშუალება რამდენად არის და რა უშლის ან რა უწყობს ამას ხელს და მოსამართლეებს მადლობას, რომ უხდით ეს რისთვის აკეთებს? ხო, რისთვის აკეთებს? ძალიან კარგი კითხვა, ნინო, და მართლა ძალიან მადლობას გიქთი ამისთვის. ეს არის ჩემი სუბიექტური შეფასება და მე მივხედავთ შეიძლება ვიდმე სხვა პიროვნების აზრი და მოსაზრება ამ საკითხზე არ იყოს თანხმადრე, მაგრამ ყველა აზრს აქვს არსებობის უფლება და პატივისცემისა, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან. მე გეტყვით, რომ სიტყვის თავისუფლება დღეს ჩვენს ქვეყანაში მე ვფიქრობ გაცილებით უფრო დაცულია, ვიდრე შეიძლება ხვალიყოს 10 წელს მერე იყოს, არ ვიცით რა იქნება, ან წინა მთავრობის დროს იყო, ან იქეთ იყო კიდე უკან, ან შეიძლება რამდენიმე წელს წინ იგივე ხელისუფლების ხელმძღვანელობის პერიოდში იყო. მე 6 წელია რაც იურიდიულ საქმიანობას ვეწევი და თქვენ ჩემ Facebook მეგობარიც ხართ გარდა იმისა რომ მეგობარი და ალბათ ჩემს პოსტებში ძალიან ბევრჯერ გინახავთ არა მარტო მოსამართლეს მარტო სხვა ადამიანის მიმართაც სალანძღავი ზედმეტად კრიტიკული მე არასოდეს არ მახსოვს რომ ჩემთან ვინმეს ან გავლენიანს ან გავლენის გარეშე ვინმეს დაერეკოს და იცი რა რო ეს არ არის სწორი და სწაშალე მე ამას ვერაგერ გამიბედავს ახლა სხვასთან არ ვიცი რა ხდება იმიტომ რომ მე ჩემი სიტყვის ბატონი და პატრონი ვარ და იმის დამტკიცება შემიძლია რომ დავწერო ეს მაგი და შავია რატო შავი. რაც შეეხება იმას რომ ამ ადამიანს ანუ ყველა ეს ობიექტური აქედან გამომდინარე. სულ ვიცი ხომ რომ თქვა რამდენი მთავრობაც მო ყველას ოპოზიცია შვილდება. ხშირად უკითხავთ ლევან არ ფიქრო პოლიტიკაში დასვას არც ერთ შემთხვევაში პოლიტიკაში ამიდა. ვიღაცის კალთის ქვეშ ამიდა. ყოველთვის ვიქნები იქ ყოველთვის გავაკრიტიკებ თუ იქნება ეს ხელისუფლება გასული მოსული ვინც მოვა ვინც წავას უყველა რომელიც იქნება კანონის ასე ვთქვათ იმისათვის რომ ქვეყანაში მდგომარეობა გაუმჯობესდეს კი ბატონო რომ ყველაფერზე ვიღაცა მდვალები არ დახუჭოს და იცი თქვენ ჩემი პოსტები ახლა აღარ მინდა ამ საკითხს შევყვე სკოლის დირექტორი მყავს ეს ახლა მიზანში კარგად ამუღებული იმიტომ რომ იქ რაღაც ხდება ისეთ რაც არ უნდა ხდებოდეს და ამაზე აღარ გავაგრძელებ მილიონმა კაცმა შეიძლება დამინეკოს ამაზე რომელსაც ავტომატურად მიეცემა ნებისმიერ საკითხზე ასე ვთქვათ დისკვალიფიკაცია ჩემგან და დაიბლოკება იქ რა შეიძლება რამაძლევს ამის საშუალებას ნამდვილად სასამართლო მე ვფიქრობ რომ დღეს მე ახლა აქ არ შევჯვარ პოლიტიკურ განხილვებში ვისი სასამართლო და ისე ჩემს წარმოებაში არსებულ საქმეებთან დაკავშირებით აბსოლუტურად ვთვლი რომ არის ობიექტური მithumetes ვისარგებლებ თქვენი ერთ-ერთი ამიტყვი თქვენ იცით და საზოგადოება მიცეს აი ნამოხან ჰესთან დაკავშირებული საკითხები სადაც მე მოქალაქეები გახსოვთ რომ აქციის გამო პოლიციის თანამშრომლო 200-200 ლარით დააჯარი მეს სულ ჩატარებული და დაახლოებით ჩემს წარმოებაში არის ასეთი 200-მდე საქმე მაინც იქნება სულ მცირე. აა დაჯარიმებული დაჯარიმებული პირები. მე კარგად მახსოვს რომ რაღაც რამოდენიმე საათში და წიგვარდებოდა ხოლმე ეს. დაჯარიმების დაკავშირებით გულისხმობ მანქანები რომ დაჯარიმებს აქციებზე მე ჩვენ გავასაჩილდეთ. და ჩატარდა მიუხედავად სახელმწიფოს ეხებოდა ახლა ეს საკითხი რომ ამ ეტაპზე შეჩერდა არ შენდება ზიანი მიადგა ვიღაცას არ მიადგა ამაზე ვლაპარაკობ. მე სასამართლოს მადლობელი ვარ გამინდარი იქედან რომ აბსოლუტურად ყველა ჯარიმა რაც იყო ნინო დაწერილი რაც ჩემს მახსოვს თქვენ წარმოებაშია ყველა რაც ჩატარდა გაუქმებულია შესაძლოა აქ მოსამართლეს მაინც რაღაც პრინციპი აიღო არ ვიცი რა პრინციპი რომ კი ის გაჩერდა ქვეყანას ზიანი მიადგა და ხო ვიღაცამ შეიძლება ის 200 ლარი გადაიხადოს და ბატონ მიხეილ ბებიაშვილს ეწერა ქუთაისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციის საქმეთა კოლეგიის მოსამართლეს აღნიშნული საქმეები თითქმის ყველა კი არა და ყველა და აბსოლუტურად ყველა ჩვენი 14-15 საქმე ჩავატარეთ ასეთი და ყველა გაუქმებულია ის რომ სასამართლო ამ კონკრეტულ შემთხვევაში დგას მოწოდების სიმაღლეზე უფრო კარგი ახლა რა იქნება უფრო კარგი მოკლედ ერთი წინადადება და მაგით ავამთავრებთ მოსამართლეებს უნდა ძალიან დიდი ყურადღება
მათ თანაშემწეებს მოხელეებს კიდე უფრო დიდი ყურადღება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია შვილების დედა, აი მაგალითად ვიცნობ, ეხლა არ მინდა სახელები დაგვარებით, სამი შვილის დედა სხვა ქალაქიდან დადის 1200 ლარის სანაცვლოდ, ეს არის წარმოუდგენელი. Და ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს აკეთებს 1200 ლარის. Და ჩვენ მოსახლეობა და ნებისმიერი მოქალაქე ვითხოვთ მისგან განსაკუთრებულ ობიექტურობას, სამართლიანობას და ჩვენ გვინდა სასამართლოს მეშვეობით ვაჩვენოთ რამდენად დემოკრატიულ ქვეყანაში ვარსებობთ. ერთ-ერთი მთავარი ეს რომ აჩვენოდინო, ეს რომ აჩვენო, ადამიანს რომ მოსთხო, შესაბამისი ანაზღაურება უნდა გადაუხადო მას. ბიუჯეტი და რა თქმა უნდა, მატერიალური რესურსი, ადამიანური რესურსი უნდა იყოს. არ შეიძლება ერთი ადამიანი ემსახურებოდეს ორ მოსამართლეს. ეს არის კატასტროფა. ფიზიკურად არ შეიძლება ეს, იმიტომ რომ არის 1000 შეცდომები, ტექნიკური შეცდომები, ნინოს საქმეზე ლევანია წერია, და დროშიდაც აჭიანურებს უკვე საქმეს. და აბრკოლებს მოქალაქეთა საქმეს. დიდი მადლობა, მე მინდა შეგახსენოთ, რომ ლევან ჭელიძე იყო ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმარი დღეს, იურისტთა ასოციაციის იურისტი. მე ამით გემშვიდობებით, შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს ნახვამდის.